გამარჯობა მეგობრებო, კელაზი და ცუბიქმენი მოგესალმებით. ესაა ჩვენი სურუელის პირველი ეპიზოდი. მიესალმე ცუბიქმენ. გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ ვთამაშობთ სურვაივალის პირველ ეპიზოდს. ჩვენ ვართ ახალი იუთუბერები. ხო, ჯერ გვეტყობა კიდეც, იმიტომ რომ ჯერ გვყავს უკვე 26 subscriber-ი და პირველად ვიღებთ ეგ დიდ ვიდეოს, აქამდე შორტებს ვდებდით ხოლმე. აი დავიწყოთ, მოდი უკვე თამაში. ხო. როგორც ყოველთვის პირველი ხე უნდა მოვჭრათ, რა თქმა უნდა. აი ეს თქვა საჭირო არ იყო, მაგრამ აი. ხო. ბევრ ესეთ კონტენტს შემოგთავაზებთ, მაგალითად, თუ მოგინდებათ ბედვარსიც. ბედვარსის ვიდეოს დავდებთ, ოღონდ აი ცოტა მოგვიანებით, იმიტომ რომ აი აღცალია ეს დრო. დიახ, და არხიც დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. Minecraft ძალიან დიდი ხანი არ ვთამაშობ და ეგეთი ძალიან მაგარი მოთამაშეები არ ვართ. და ამიტომ ბედვარსზე ხშირად არ დავდებთ ვიდეოებს. ხო, ცოტა იქ ბედვარსში ეგრე კარგად პირველი თამაში ძალიან ცუდად ეგრე ან ძალიან ცუდად არ ვთამაშობ, მაგრამ ნორმალურად ვთამაშობ, მაგრამ აი გვიძლიარდება მაინც ჯერ ბედვარსის თამაში და ჯერ გვირჩევნია უფრო კარგად ვისწავლოთ Minecraft-ი და მერე ბედვარსაც შემოგთავაზებთ. კომენტარებში დაწერეთ მეორე ეპიზოდიც რომ გავაკეთოთ. თუ ძალიან გავარდება ეს ჩვენი სურვილი, ჩვენ შემოგთავაზებთ ჰარდქორს. ჰარდქორს შეიძლება გადავიღოთ. ჩვენ ძალიან მაგარ თამაშებს შეიძლება ჩემ არხზე ნახოთ, აი მაგალითად რა ვითამაშო. არა, ჩემ არხზე ეს Stumble Guys შემოგთავაზებთ ხოლმე და ამ არხზე შეიძლება. ხო. Stumble Guys-ში ეგეთი ნუბები არ. მაგარ თამაშებს იმიტომ ვერ შემოგთავაზებთ, რომ ჩემი კომპიუტერი კარტოფილზე სუსტია და მადლობა უნდა გადავუხადო, რომ Minecraft-ს მაინც ქაჩობს. ხო. ანუ Minecraft-ს თითქმის ყველა კომპიუტერი ქაჩობს ყოველისაც. ხო. მაგრამ ერთი შეიდერებია ისეთი, რომ ვერ ძალიან მაგარი კომპიუტერი უნდა რა. მოშენ ლეპტოპები თითქმის ვერ ქაჩავენ მაგეებს. ესე იგი ჩვენ ამ არხის ეგ არხი რო შევქმნით, აი რაღაცა მონდომება გვქონდა, რომ აი ვიდეოები დაგვედო და რატო ჩავკეტე? აუ მიშვი. ხო და ეგეთი მონდომება გვქონდა, რომ დაგვედო ვიდეოები ხო და მე როცა გადავწყვიტეთ, ჩვენ თვითონ შევქმნი ჩვენი სკინები რა, დავჯექით ერთი დღე და ვქმნიდით ჩვენ სკინებს, დიზაინს ვიდონებდით. მერე გავაკეთეთ ჩვენი YouTube-ის ლოგო. ცოტა ხანი კი წასულები ვიყავით ერთი სამი თვე, მაგრამ აი იმიტომ რომ ඔය სკოლაში რო ვიყავით. ხო და კიდე ტესტები და რაღაცები. ზარმაცები ვართ. და რაღაცები. თამაში გვექინა ვიდეოების გაკეთებას. ხო. მაგრამ ეხლა უკვე მოვიდივეთ, იმიტომ რომ აღარაფერი აღარ გვიშლის, ზაფხულია, ცხელა ცხელა. ზაფხულია ცხელა. აი მე როგორც. ხო, ხო, აუ, ორი ის დავიქრავთ, ეს ცოტა კი შტერი ვარ, მაგრამ არა უშავს. აი ეხლა ქეივში ჩავალთ, მაგრამ ჯერ პატარა ბაზას სახლს ავიშენებთ და რა მოვიხოდებით, ეგრე რატო დგა? აი, მოდი ხეები ავიღოთ ახლა. მოვჭრათ. აი ახლა უნდა მოვკლოთ ცხოველები. მოდი. ჩემი რა ძროხები არიან, ძროხები. ავიშენებთ სადღაცას, ოღონდ ჯერ არ ვიცი, როგორ სტილში ავიშენებთ, მაგრამ რა ვიცი, ცალ-ცალკე სახლები არ გვინდა, ერთად რო ავიშენოთ სახლი, ერთი იმიტომ რომ ძალიან დიდ რესურსს მოირთხავს, რომ ერთ ცალ-ცალკე ავიშენოთ და კიდევ ერთად უფრო ადვილი ასაშენებელია და. ოპა, აი თოვლი ვიპოვეთ. თოვლი ვიპოვეთ და რა ვიცი. კაია. დიახ, რა აი, კაი სახლი გამოაქვს. ჩვენ მცივა, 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 მცივა. ცოტა კაია, იმიტომ რომ ზაფხულია და მისწორდება მცივი, მაგრამ აუ, მაგრამ ძალიან გვჭირდება ეხლა მატლი. მატლი. იმიტომ რომ ისა რა რა გამოდით ახლა. ხო რა. ამათ არა, მე სეპტემბერი გავაძლევთ, კაი იქნება, მაგრამ საწოლები არ უნდა მოვტეხოთ, იმიტომ რომ მერე ჩვენ ისე სახლი ავაშენებთ, სოფლების სახლს ავაშენებთ და მერე იქ წავუყვანთ. ოპა, საკურთხევლები ვიპოვეთ. და ის პორტალი. ვა, რა მაგარია. თოვლი, საკურა, პორტალი, აუ, აუ შენ აქ. აგე დაგარჩე. აა, მე მეგონა იმას თოვლში ჩავედი და ეგ გითხრა. ოპა, ოპა, ჩემი ეგ კაი, მე მეხურები. არაფერი არ ადევს, კარგია. ჩემი ვერ დავბრუნე. კარგი, არაფერი დევს მოჩვენე. აა, ეგ დაგვჭირდება. ოი, ბა. ე, მაღლა აქ რო. რა კარგი ადგილია? მოდი ეგრე. ეგრე ჯობია. აზე არ აქვს, მოდი ხო რკინის წერა ქვია არ მაქვს. აჰა. ე ბიჭო, მესი ვიპოვე, ნახე. მესი. ხო, არ არის. მესი, როგორ? კვარა რა რა აი, აი აგერ კვარა არის, კვარაცხელია, გამარჯობა. ხო. ხო, მაგრამ მან რონალდოც მოძებნი ერთი წამი. მეს მარტო მოგიფარა, მაგრამ რონალდო ძალიან მაგარია. რონალდო ვერ იპოვე, არ იყო ამჯერად. ოპა, ნაძვი, ნაძვი, ახლა შევამჩნიე. კაი, სად ხარ? შენ? მგონი ღამდება და ჯობია რომ ხეებზე ავიდებ და შენ ნაძვებზე ავიდი. აუ ბიჭო, მე ხეებზე ვიდი. ძამშია ხო იცი ხორმუცელო. კაი. ყვახში. აუ რას მიშები, მკვდები ისედო? ე აქ რო იწვება? იცი რა საგულსო რა? აქ რატო არ იწვება? ეგ შევიდოთ. ფუ შენ. ეგ შევიდოთ. კაი, ახლა გათენებას დაველოდებით და რავი, დილას დაგიბრუნდებით. ო, აქ უკვე კრიპერი გამოკეკიტა და არ მოგონი მოვკალით, მოკალი? აა არა, ხიდან ჩავაგდე და არ ვიცი მოკვდა თუ არა. ავი, არა მგონი. ღორი. მოდი აქ. კაი, მე მაღლა აქ ვიქნები, ეს შეიძლება და რაღაც ტერიტორიას მოვინახო და ხო. იმედია რა სადმე რაღაცა სოფელი იქნება, რომ ძალიან რაღაც ქვისები. რა. კიდე მე კაი კიდე მომდევ, კიდე მომდევ. აი მე არ იკლავენ, იმიტომ რომ იციან რომ მე კაი ბავშვი. გავიქეცი მემრიელად, იმედია ჩამომჩნენო. აღარ არიან. გადავრჩი. გათენდე. ეს მორი მატყლი. იქ იქ თეთრი ცხვარი დავინახე. რამდენი გაქვს ტყავი თუ მატყლი თუ რასაა? აა გადასაღებისა. მოკვდი? მოკვდი? აი მეგობრებო, ესაა ჩვენი სახლის პროცესი. ეგ ჯერჯერობით ბუტკა იქნება და ბუტკა კი არ იქნება, რანაირად აშენება. ჯერჯერობით აქ ვიცხოვრებთ ანუ. და მერე უფრო ლამაზ სახლს გავაკეთებთ, უფრო დიდ ადგილზე და უფრო დიდი სახლი იქნება. მიდი აქ ხეები დადგირა. აბა, ხო რა. ჯობია მიწა იყოს მგონი. ხო და ეგ სახლი ავაშენეთ, რაღაცა დებილობები ვქენით, ავაშენეთ, მაგრამ კაია. ხო. ჭერი დაგმიწადია. ჯერჯერობით კაია რა, ჯერჯერობით. ახლა მოდი, შენ რამდენი მატყლი გაქვს? არ მაქვს. ერთი ლოგინი გამოკეთე ჩემთვის. ცოტა გქონდეს, მე ეხა ისა ვარ, მეგონი. ოიცა მატყლი საერთოდ არ გაქვს? ხო, რა ვიცი, რომელიმე მატყლი გაქვს, მე ეხა ცვლების მკვლელი მგონი ვარ. საწვრილია. უი! მერე ამ გამოქვაბულშიც ჩავიდეთ. რაღაც მაგარი გამოქვაბული არ ჩანს, მაგრამ არა უშავს. შენ არ ჩანხარ მაგარი თორე. გამოქვაბული კი ჩანს. მეულე. ხო, მეც გავუკეთებ მაგას. So good. ამ მეგობრებო, აი პირველი ეპიზოდი დამთავრდა. იმედი გვაქვს რომ მოგიწონთ არხი და ლაიქეთ და გამოიწერეთ. ნახვამდის.